მოგესალმებით, მეგობრებო. როგორც დაგვირდით, მინდა რომ პრაქტიკული ვიდეო ჩავწერო MEGR-ის მულტიმეტრით გატესტვასთან დაკავშირებით. მაგრამ სანამ გადავიდოდით ძირითადად აი ამ პრაქტიკულ, ასე ვთქვათ, ამოცანაზე, მანამ მინდა რომ გითხრათ აი ამ ძირითადად წინა ვიდეოში ქონდა საუბარი, რომ ხუთპინიანია თქო რა, EGR-ი თქო, და მაგასთან დაკავშირებით ასეთ პატარა ის დავხაზე, რომ თქვენთვის იყოს უფრო ადვილად წარმოსადგენი თითოეული პინი რას წარმოადგენს და როგორ უნდა გავტესტოთ და სად რას უნდა ველოდოთ რა. ესე იგი, ტესტს ვაკეთებ მამაჩემის მანქანაზე, სოფელში ვარ ეხა და მამაჩემის მანქანას ვიყენებ. ეს არის ოპელი 94 წლიანი, თუ არ ვსდები, სამწუხაროდ OBD2 პორტი ძველი აქვს, OBD1 აქვს და ვერ ვაერთებ OBD1 პორტს, რომ იქაც მენახებინა, როგორ ასახვას პოვებს ეს კონკრეტული სიმულაციები. მულტიმეტრით ვაკეთებ შემოწმებას, რომელიც ყველა მანქანაზე ასევე ჩაულებრივ მუშაობს, როგორც ძველზე, ასევე ახლებზეც. ანუ EGR-იც, აი როგორც გითხარით, აი გვდებარეობს, არის ხუთპინიანი, მგონი რომ კარგად ჩანს. და აი ამ თითოეული ფერის იმის, რა ქვია, მავთულების მიხედვით დაფაზე გავაკეთე ახსნა, თუ რომელი პინი რას წარმოადგენს და სად რას უნდა ველოდოთ. ანუ ეხა ჩვენ აქ გააქტიურებას გავაკეთებთ, აი ამ EGR ვალის გააქტიურებას გავაკეთებთ ძირითადად ხელით, მულტიმეტრის გამოყენებით, თუმცა მანქანებს, რომელსაც აქვს OBD2 პორტი, დიაგნოსტიკის აპარატითაც შეგიძლიათ იგივეს გაკეთება. დიაგნოსტიკის აპარატს აქვს ეგეთი bidirectional control-ი ქვია, და bidirectional control-ში რო აირჩევთ EGR-ს, იქ თვითონ ანუ დიაგნოსტიკის აპარატით შეძლებთ გააქტიურებას, რომლის მიხედვით მიხვდებით აი ეს კონკრეტული EGR-ი მუშაობს თუ არა. ამ შემთხვევაში ხა ეს EGR-ი კარგ მდგომარეობაში მუშაობს და შესაბამისად, რასაც გავაკეთებთ, შესაბამისი პასუხი ექნება EGR-ს რა, რადგან მუშაობს. სხვა შემთხვევაში, ანუ თუ თქვენ პრობლემური EGR-თან მოგიწევთ მუშაობა, ის რასაც ჩვენ გავაკეთებთ, რაც იქ არ იქნება მსგავსი, ანუ სადღაც 5 ვოლტი შეიძლება არ მოდიოდეს, ან სადღაც EGR-ი არ აქტიურდება, ესე იგი ნიშნავს, რომ ნამდვილად EGR-ის პრობლემაა რა. ეხა ისევ გადავიდეთ ჩვენს დაფასთან. ნუ ნიშნულოვანი არის რა, რომ ნებისმიერ სენსორს რო სანამ დაიწყებთ რაღაც დიაგნოსტიკას, უნდა გქონდეთ წარმოდგენა, თუ კონკრეტულად რამდენ პინიანია თითოეულ პინში, რა ინფორმაცია უნდა ეძებოთ და რა ინფორმაციას უნდა ელოდოთ, და ამაში გეხმარებათ ინტერნეტი. ეხა მე კონკრეტულად ამ EGR-თან დაკავშირებით ვერაფერი ვერ მოძებნე ინტერნეტში, იმიტომ რომ ცოტა არ იყოს ეს ძველი მოდელია, მაგრამ მსგავსი, ანუ ფაქტურა სისტემა არის მსგავსი, და თუ სხვაზე მოძებნით, იგივე შეგიძლია გადმოაწყოთ უკვე იმ მოდელზე, რომელთანაც გექნებათ კონკრეტულად შეხება რა. ამ შემთხვევაში, ესე იგი, როგორც თქვით, ხუთპინიანია, ელექტრო EGR-ია, უკვე 90-დან ზემოთ ყველას თითქმის აქვს ელექტრო EGR-ი, და ანუ თითოეული, ესე იგი, თითოეული ის გადავნომრე A B C D E E it ხუთი პინი, და ფერები შავი, შავთეთრი, ყავისფერი, ლურჯი, ყავისფერი და შავი ყვითელი. ახლა სად რა მოდის, ხო? ესე იგი, ეს EGR-ი, როგორც გითხარით, შედგება ორი ნაწილისაგან. ერთი არის 5 ვოლტიანი ნაწილი, რომელიც აკონტროლებს ძირითადად EGR-ის პოზიციას და მასთან დაკავშირებული, და ეს პოზიცია ძირითადად, პოზიციის კონტროლი ხდება 5 ვოლტის დამიწების მიხედვით. sensor ground-ი, ეს 5 volt reference, ეს ასე ვთქვათ, ცალკე ნაწილია რა. ანუ შეგხვდება თქვენ სენსორები, რომელშიც მხოლოდ ეს ნაწილია რა,
და ამ შემთხვევაში აქ გაერთიანებულია ორი ნაწილი. ერთი არის სოლენოიდის ნაწილი, რომელიც EGR-ს აქტივებს და მეორე აი ამ გააქტიურების შედეგად რა პოზიცია უკავია კონკრეტულად აი ამ ფისტონს, რომელიც კეტავს და აღებს, ხო? იმის მიხედვით დაწვის კომპიუტერს ინფორმაციას, რომ განსაზღვროს რა დონის ნამწვი უნდა მიაწოდოს შიდა წვაში. ანუ ესე იგი ჩვენ ვამბობთ, რომ ესე იგი ბოლოები არის ის რასაც აკონტროლებს EGR-ს გახსნა დაკეტვა და შვანაწილი არის 5 ვოლტი position signal-ი და შესაბამისად ნახეთ 12 ვოლტს უნდა ხედავდეთ ორივე ნაწილში. ოღონდ 12 ვოლტი ერთი არის, რომელიც კონტროლდება და მეორე მუდმივად რომელიც მოეწოდება D-ზე, ანუ აი shouted-ზე უნდა ხედავდეთ 5 ვოლტს. სიგნალი ჩვეულებრივ შემთხვევაში, როდესაც ხალასტოი ხოძე დაკოკილი გექნებათ, მანქანა უნდა იყოს 1 ვოლტზე ნაკლები, სადღაც 0.6 0.7 ვოლტის ფარგლებში აუცილებლად და sensor ground-ზე უნდა აღებულობდეთ 0 ვოლტს. აუცილებელია, რომ ასევე ისა ამის ტესტირების დროს ეს რა ქვია ზაჟიგანიას ეძახიან, ზაჟიგანია იყოს გახსნილი და კარგით გადავიდეთ ახლა მულტიმეტრით შემოწმებაზე. მამა ჩემს დავიხმარ მულტიმეტრით შემოწმებაზე. ვაჟა, აქ ხარ შენ? ვაჟა, არ არის აქ. კარგით. ესე იგი პირველად ვაკეთებ დრას, რომ ეხა ჩვენ გვაინტერესებს სად რა მოდის, ხო? ჩვენ როგორ თქვით, რომ ჩვენ როგორ თქვით, ესე იგი ბოლო მავთულები უნდა იყოს 5, უნდა იძლეოდეს 12 ვოლტს. ანუ პინავთ აი აქ. აუ, აუცილებელია, რომ DC ვოლტიჯზე გქონდეს ვოლტო მულტიმეტრი და შესაბამისად უყურებთ, რომ ეს არის 12 ვოლტი, ხო? შემდეგ მეორე გრაუნდსაც მეორე ბოლო მავთულსაც უყურებთ და ვპინავთ და ვნახულობთ, რომ აქაც უნდა იყოს 12 ვოლტი. აი იგივე, ხო? ანუ როგორც თქვით, ორივეზე მოდის 12 ვოლტი, მაგრამ ერთი არის, რომელზეც მუდმივად მოდის 12 ვოლტი და მეორე არის, რომელზეც ეს 12 ვოლტი ძირითადად კონტროლდება, რომელიც აკონტროლებს სოლენოიდის გახსნა დაკეტვას, ასე ვთქვათ რა. ანუ როგორ მივხვდეთ ახლა რომელია ეს, რომელიც აკონტროლებს გახსნა დაკეტვას, ხო? ამისათვის შეგვიძლია, რომ ეს შესაერთებელი რაც არის, ეს ამოვიღოთ და ქვემოდან დავაკვირდეთ, სადაც მოდის მუდმივად. ესე იგი ეს ნიშნავს, რომ ის არ არის ის, რასაც ვეძებთ და იქ სადაც 12 ვოლტი არ გვექნება, ნიშნავს, რომ იმ სენსორს ის სენსორი ჭირდება ჩვენ ამჯერად. ეხლა მე კამერას გადავდებ, ამოვიღებ აი ამას და შემდეგ შევეცდები, რომ ისე განახოთ. აი, ამოვიღე. ესე იგი, ისევ გვაქვს აქ ჩვენი ის ჩვენი შემაერთებელი და ნახულობთ. ესე იგი აი აქ ნახეთ, პირველ ბოლოზე მოდის 0, მეორე ბოლოზე მოდის 12 ვოლტი. ესე იგი ნიშნავს, რომ აი ეს არის, რაც გახსნა დაკეტვას აკონტროლებს რა, შავი და ყვითელი. შავი და ყვითელი, რადგან აკონტროლებს გახსნა და დაკეტვას, ეხლა რო შევამოწმოთ ეს კონკრეტული EGR-ი მუშაობს თუ არა, თუ ჩვენ მულტიმეტრს გადავიტანთ ამპერაჟზე, ანუ გვინდა რომ რა გავაკეთოთ, რომ დამიწება მივცეთ რა. ამპერაჟზე თუ გადავიტანთ აი ამას, რაც ძალიან სახიფათოა და რა უცლებლად კარგად უნდა იცოდეთ რას ნიშნავს ეს, რომ სხვა შემთხვევაში მსგავსი რაღაც არ გააკეთოთ და არ დაგჭეთ ეს აქ შეერთებული ამპერაჟზე, იმიტომ რომ შეიძლება ეს დამცველი გადაწყვეტ, ან კომპიუტერის პრობლემა იყოს. და ესე გადავიტანთ ამპერაჟს და ის სადაც იკარგებოდა 12 ვოლტი გახსნის შემთხვევაში, იმის მიხედვით შეგვიძლია შევამოწმოთ ეს სენსორი მუშაობს თუ არა, ანუ გახსნა დაკეტვა მენუალი, ასე ვთქვათ, ხელით გავაკეთებინოთ ამას. თუ კიდევ ხომ თუ კომპიუტერი გვაძლევს ამის საშუალებას, bidirectional ფუნქცია აქვს დიაგნოსტიკის აპარატს და შესაბამისად მანქანაცსაც შეუძლია მსგავს სიგნალის მიღება, მაგ შემთხვევაში შეგვიძლია დიაგნოსტიკის აპარატი გავაკეთოთ. აი ხა თქვენ გაიგონებთ ხმას, იმედი მაქვს,
ესე იგი კიდევ ერთხელ ამპერაჟზე გვაქვს, მინუსზე გვაქვს ერთი პინი და აი ახლა უნდა გავიგონოთ ახლა გახსნა დაკეტვის ხმა. ხედავთ? გესმით ხო ხმა? აჰა, ესე იგი ნიშნავს, რომ UGR ვალი მუშაობს, ანუ გახსნა დაკეტვა ხდება. ახლა გვაინტერესებს შემდეგი. ანუ დანარჩენი 3-დან ერთი არის signal wire-ი, სიგნალი, მეორე არის სიგნალის დამიწება და მესამე არის 5 ვოლტი. ანუ სადღაც აქ უნდა მოდიოდეს კიდე 5 ვოლტი, ხო? აი რა ქრო შევაერთებთ, შემდეგ მეორეზე. აი, ხედავ, ახლა შეცდომა დაუშვი. არ უნდა მექნა ეს. აი აქ აუცილებლად მაგ შეცვალოთ ეს პინი. ვოლტზე გადაიყვანოთ. და ვამოწმებთ. აი აქ უნდა მოდიოდეს 5 ვოლტი, რაც ნამდვილად 5 ვოლტია. არ შეგეშალოთ, კიდევ ერთხელ ვამბობ. აი, რამდენჯერ ვამბობდი და კიდევ მეც შემეშალა, 5 ვოლტი მოდის. შემდეგ ეს არის სიგნალი. სიგნალი, რაც არის 0.5 სპარკლებში, როგორც გითხარით, დახურულ პოზიციაზე და მესამე არის აქ უნდა მოდიოდეს 0. 0-თან ახლოს ძალიან, რაც ნიშნავს, რომ ეს არის გრაუნდი და ამაზე უნდა მოდიოდეს 0 ვოლტი. ანუ ესე იგი ნიშნავს, რომ ეს EGR-ი თუ ესეთი პოზიციები გაქვთ, ეს EGR-ი მუშაობს. და ამ შემთხვევაში EGR-ის შეცვლა არ არის საჭირო. აქ კიდევ ერთხელ, როგორც ჩვენ ვიდეოში ქონდა საუბარი, იქ შეიძლება იყოს რამდენიმე პრობლემა. ესე იგი, ან ეს იყოს დაბინდული და შესაბამისად გახსნა დაკეტვა არ ხდებოდეს, ან 5 ვოლტი არ მოდიოდეს, ან დამიწება იყოს, ესა რა ქვია, მოკლე ჩართვას აკეთებდეს და შესაბამისად აი აქ მოდიოდეს თქვენთან 12 ვოლტი. რაც ასევე პრობლემას პრობლემის მანიშნებელია, თუ მსგავსი სიტუაცია გაქვთ. ეხლა სამწუხაროდ მანქანას ვერ უქოქავ. შევეცდები რომ დავქოქო. რომ აი მანქანა დავქოქეთ და ეხლა ჩვენ როგორ ვთქვით, როდესაც არის ხალასტოიზე, ხო? ხალასტოიზე EGR-ი არის დახურული და ჩვენ თუ გავხსნით ხელით EGR-ს, ხო, ამ შემთხვევაში მანქანა უნდა ჩაქრეს რა. ესე იგი იგივეს ვაკეთებ. გადაგვაქვს ეს. გადაგვაქვს ეს პოზიცია იმაზე, რა ქვია, ამპერაჟზე, გადავყავს ამპერაჟზე და ის სადაც ხელით შევეცადეთ, რომ გაგვეხსნა დაგვეკეთა, აი იქ ვაკეთებ ხელით გახსნას რა და მანქანა უნდა ჩაქროს. აი, ხედავ? აი როგორც კი გავხსნე, ეგრევე ჩაქრობასიც. აი. ანუ ნიშნავს, რომ ესე იგი ეს EGR-ი მუშაობს რა. სულ ეს იყო, რაც მინდოდა ფაქტიურად თქვენთვის რომ ეთქვა. თუ რაიმე შეკითხვა გექნება დამატებით, მოკლედ შევეცდები რომ მაგაზეც გიპასუხოთ, თუ მომწერთ კომენტარებს YouTube-ის კომენტარის ნაწილში. მადლობა და წარმატებულ დიაგნოსტიკას გისურვებთ.